ახლაკი თემა, რომელზეც ადამიანები ესაუბრებიან მხოლოდ ექიმს, ან ექიმთანაც კი ერიდებათ და რჩევას ეკითხებიან მეგობარს. მეტიც, მეგობრების რჩევით საზოგადოების გარკვეული ნაწილი მედიკამენტებსაც კი იღებს. ალბათ არ გაგიჭირდებათ მიხვედრა, ვსაუბრობთ სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებებზე. მოდით გადავხედოთ სტატისტიკას, რომელსაც ყოველწლიურად აქვეყნებს დაავადებათა კონტროლის ცენტრი. ცენტრის თანამშრომლების მიმართ მადლობის მეტი არაფერი გვეთქმის, მაგრამ სამწუხაროდ ეს სტატისტიკა ვერ იქნება ზუსტი და მათ გამო არა. რამდენჯერაც მე მიმუშავია ამ თემაზე, ვენეროლოგები ყოველთვის მეუბნებოდნენ, რომ ოფიციალური მონაცემები უნდა გამრავლდეს ან 3-ზე, ან 4-ზე მაინც მინიმუმ. Სწორედ იმ მიზეზით, რომ როდესაც ადამიანს ეს უსიამოვნო სიმპტომები აქვს, მათ შესახებ ხშირ შემთხვევაში უყვება არა სპეციალისტს, არამედ მეგობარს, მერე მეგობარი ურჩევს რაც თვითონ ან მისახლობელს მიუღია მსგავსი სიმპტომების დროს და შესაბამისად ეს პაციენტი ვერ ხვდება სტატისტიკაში. თვით მკურნალობას კი მოაქვს ძალიან ბევრი ზიანი, დავუბრუნდეთ სტატისტიკას ახლა, ცალკე ამოვწერე მოზარდებში ამ დაავადებებს გავრცელების მონაცემები, რადგან მოზარდები არის უბრალოდ ის კატეგორია, რომელსაც ძალიან ერიდება ხოლმე ამ პრობლემაზე საუბარი. პლუს ეს უკავშირდება ხარჯებს და თუ მშობელს ვერ ეუბნება, რომ სჭირდება ეს კონკრეტული ექიმი და ანალიზი, რჩება თვითმკურნალობის იმედზე. გაგაცნობთ სიფილისის და სხვა დაავადებების სტატისტიკას. სიფილისი ცალკე, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მძიმეა და არასწორი მკურნალობის და გართულების შემთხვევაში სიბრმავეებს, ტვინის დაზიანებას, გულის დაზიანებას და ძალიან ბევრ სხვა რაღაცას იწვევს. გადავხედოთ მოკლედ ბოლო 3 წელი სტატისტიკას. მონაცემები გვაქვს ასეთი: 2019 წელს სიფილისი ჯამში 1059 ადამიანს დაუფიქსირდა, სხვა ინფექციები 6759-ს. რაც შეეხება 15-დან 19 წლამდე კატეგორიას, 7 შემთხვევა იყო სიფილისის და სხვა ინფექციების 229. 2020 წელს იყო შედარებით კლება, სავარაუდოდ ეს უკავშირდება COVID-ს. სიფილისი 863 შემთხვევა, სხვა დაავადებები 4168. 15-დან 19 წლამდე კატეგორიაში სიფილისის 20 შემთხვევა დაფიქსირდა 2020 წელს, სხვა დაავადებების 117. გადავედით 2021 წელზე, წინა წელთან შედარებით მატება იყო, ალბათ ეს პანდემიის შემდეგ გახსნას უკავშირდება, ყველაფრის გახსნას. სიფილისის 1096 შემთხვევა და სხვა დაავადებების 3964 შემთხვევა. არ არის თითქოს საგანგაშო მონაცემები, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს უნდა გავამრავლოთ კიდე რაღაცაზე, მაშინ დაავადების სიმძიმეებსაც თუ გავითვალისწინებთ და იმას, რომ თვითმკურნალობას მიმართავენ, ნამდვილად ცუდი სტატისტიკაა. დაბალი მიმართვიანობაც კიდე და ასე შემდეგ. კი ბატონო, აი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი შემოგვიერთდა, დილან მშვიდობის ქალბატონო მაია, თქვენ რას გეუბნებათ ეს მონაცემები? რამდენად საგანგაშოა ან არ არის საგანგაშო, ან რამდენზე უნდა გავამრავლოთ თქვენი აზრით ოფიციალური მონაცემები? ოფიციალური სტატისტიკა ნამდვილად შორს არის რეალობისგან, იმიტომ რომ შემთხვევათა დიდ ნაწილში ან არადიაგნოსტირებული რჩება, ასევე ცუდად არის შეტყობინებების საკითხი, ანუ სადაც დაისმევა დიაგნოზი, მათ მიერ შეტყობინება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციებისთვის, შესაბამისად სტატისტიკა თავისთავად ეს სტატისტიკა ცუდია, მაგრამ სამწუხაროდ რეალობა ბევრად მაღალია. მაგრამ არის ალბათ, ხო, კიდევ ერთ-ერთი ფაქტორი აქ, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში ექიმთან პაციენტები მოდიან უკვე, როდესაც კარგახანი აწუხებს სიმპტომები. აი ამ სამწუხარო სტატისტიკის მიღმა იკვეთება კიდევ ერთი პრობლემა სხვების გარდა, რომ თქვენ აღწერეთ ეს აქცენტი გააკეთეთ, მე არ მქონდა ამაზე ნაფიქრი, სიმართლე გითხრათ, ჭარბწამლიანობა, ბევრი წამლის დანიშნვა, როდესაც ეს არ არის საჭირო. აი სადამდე მივყავართ ამას და ხშირად შეხოდრიათ თუ არა თქვენს პრაქტიკაში ასეთი შემთხვევები? ეს ზოგადად საქართველოს პრობლემაა, არა მხოლოდ სქესობრივი გზით გადამდებ ინფექციების მართვის, სამწუხაროდ ჩვენთან ჯერ კიდევ თითქმის ყველა დაავადებაზე უამრავი მედიკამენტი ინიშნება სხვადასხვა მიზეზით. ხო, და ამის მიზეზი ბოდიში რომ შეგაწყვეტნეთ, აი არაპროფესიონალიზმია თუ რაღაცა სარგებლის მიღება? ძალიან მიჭირს ხოლმე ამ თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ კოლეგებზე მიწევს გარკვეულწილად კრიტიკული გამონათქვამები, მაგრამ ნუ ორივე, ანუ ხშირ შემთხვევაში უბრალოდ შიში იმისა, რომ შეიძლება ამ პრეპარატმა არ იმუშაოს და რაღაცნაირად თითქოს არასწორად შევსება სხვა მსგავსი პრეპარატების, და მეორე მხრივ მატერიალური ინტერესიც, რა თქმა უნდა, ეს პრაქტიკა ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ არსებობს ფარმაცევტულ კომპანიებთან. ხო, თან ყველა თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ყველა ორგანიზმი ინდივიდუალურია და ამდენი რაღაცების თანხვედრა ერთმანეთთან, ამდენი პრეპარატის თანხვედრა ერთმანეთთან, ყველას თან ერთგვარ იმავე შედეგს ვერ დადებს, ალბათ ესეც არის, ხო, რაღაცა ცოტა ზედაპირულობა ქვია ამ ყველაფერს თვითონ.
Ha, individualuri mi-dgoma romarari, sambe. Fara gata, titkos prata, es peorușem tăvași aris, aram xoat ham dava de bază sau brisa smag. Mă gata, titkos sametcun spus armat gale mi-co bie na gata, carcol prata cals da, naclebat ce înșine, ba xome individualuri mi-dgoma deșe. Să zulam să amel magam uite, să gata dar tu ma bătzi. Ogrudo din pacient. Ke, ako croșuale dizdat să zale înzneli amagram. Ise realura drovila paracot, ce înscoi anșii albat metat prata cals mi-co bădne jobia uidret. Am din Twitch am comentat, băs rătăcit de bă. Îmi dăm rom protocol zemig ola met garantie pe squadze le usrom standardize bolida u prost arad mizan numar tulin colonel băcăt ardes uidre all twist. Așa tot Radgan ori complexuri problema modit cauvot pirul rikshiu tot raziani შეიძლება მიაყენოს ადამიანს თვითმ კურნალობამ, რასაც ძალიან ხშირად ეწევიან ხოლმე მეგობრის რჩევით, ახლობლის რჩევით და ასე შემდეგ. Რას დავიზიანებთ? ავიღოთ თუნდაც კონკრეტული დაავადება, სიფილისი, რომელიც არ ყოფილა იშვიათობა. Აი სიფილისის შემთხვევაში ასე რჩევებით მკურნალობა რას დაუშავებს ადამიანს? Ზოგადად სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები ხშირ შემთხვევაში ერთმანეთ ძალიან გავს სიმპტომებით. Amitom simptomebit sheudzlebelia aramkholot patsientis mier ekimis mierats ki shepaseba romeltan gvaqs sakme. Analizi kasteba rame bodis. Diak, unda chatardes konkretuli qlevebi. Am qlevebtan dakavshirebtat problema gvaqs jer kidev gamoiqeneba ragatsneri, ase vtkvat, zvelebuli metodebi. Ukve standardizebulia sakmaot diagnostika, ai chven sitqa PCR-i chven mamosakhlevam COVID-is gamo istavla. PCR-i aris okro standardi sva infektsiuri daavadebebis qlevashits da ai shardshi natshshi shesazlebelia am PCR metodi zustad dadgindes romel skesobrev infektsiasdan gvaqs sakme. Nu ar mivida adamiani da dalia megobris rchevit ragats. Ai ra xteba aset chemtkhovashi, ra sheidzleba davazianot. Pirval rikshi ის მკურნალობა არ იქნება მიზანი მართული, იმიტომ რომ ამ ადამიანმა არ იცის, რომელი სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია აქვს, გამომწვევები სხვადასხვა და იმკურნალებს სხვა რაღაცაზე. Ძალიან დიდი პრობლემაა ჩვენთან ეგრეთ წოდებული რეზისტენტობა, ანუ გამძლეობა ანტიბიოტიკების მიმართ, ეს არ ამხოლოდ ამ ინფექციებს შეეხება, სხვა ინფექციებსაც და ამ გზით მაგალითად შესაძლებელია სერიოზული ბიძგი მივცეთ რეზისტენტობის განვითარებას და იმიტომ არის რომ მე ეს ანტიბიოტიკები უკვე საჭირო დროს აღარ მუშაობს. Ეს რეზისტენტობა, მაგრამ აი ფიზიკური დაზიანების საფრთხემდე მივდივართ ასეთ დროს. Ფიზიკური დაზიანების საფრთხემდე შეიძლება მივიდეთ იმ შემთხვევაში, თუ ზოგჯერ აი უზარმაზარი სია, როდესაც უჭირავს პაციენტს წამლების. Არის შემთხვევები, როდესაც ერთი და იგივე ჯგუფის, ერთი და იგივე დანიშნულების, ორი და სამი წამალია დანიშნული. Რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ზიანი შეიძლება მიადგეს ორგანიზმს, განსაკუთრებით საჭულის მომნელებელ სისტემას და უამრავი ადამიანია, რომელიც მე დიდხანს ძალიან წვალობს ამ პრობლემებით, იმიტომ რომ არასწორად ხანგძლივად მიიღო ანტიბიოტიკები და მეორე პრობლემა ამის შიშით უამრავი დამატებითი წამალი ინიშნება, ეგრეთ წოდებული კუჭის დამცავი, ეგრეთ წოდებული სოკოსა, ეგეც ზედმეტია და თავის ხრივ იმ წამლებს თავისი პრობლემები აქვს. Და თავის ხრივ პრობლემა ისიც რომ ერთი ხრივ ჩვენ ვეშეხებით პრობლემას, რომელსაც ქვია ჭარბი წამალი და მეორეს ხრივ რომ დაცული ვიყო ამისგან არ მივალ საერთოდ. რაღაცნაირად ადამიანს ხო გვახასიათებს თუ ძალიან არ გვაწუხებს რაღაცა პრობლემა, ხო? არ მივდივართ ხოლმე ექიმთან. აი რა ზურა მახსენა თავში დაგვიანებული. აი რამდენად ხშირი არის დაგვიანებული ვიზიტი? Აი უკვე როდესაც ძალიან თვალსაჩინო ღრმად არის წასული, შესაძლებელია თუ არა პირველივე ეტაპზე აღმოჩენა და მარტივად მკურნალობა? Diak, სქესობრივი გზით გადამდები ინფექციების აღმოჩენა ადრევე, მალევე და უსიმპტომო პერიოდშიც კი შესაძლებელია იმ კვლევებით, რომლებზეც მე ვილაპარაკე. Რა თქმა უნდა, დაგვიანებული შემთხვევები უფრო მეტია ვიდრე დროულად მოსული, ეს სხვა შორის ბევრ სხვა დაავადებაზეც ითქმის. Da, დაგვიანებული შემთხვევების მართვა განსაკუთრებით რთულია, რა თქმა უნდა. Ახსენეთ, რომ უსიმპტომოთა შეიძლება ამ დიაგნოზის დასმა, რომ მოგცეთ რჩევა მაყურებელს ჩვენ, როგორ უნდა, თუ არ მაქვს სიმპტომები, ბუნებრივია ხა მე პირადად არ დავდივარ ექიმთან, ამეთუ არ მაწუხებს, გულისხმობ რაღაცა, მხოლოდ ზოგად კვლევებზე დავდივარ. Როგორ უნდა მოვიქცეთ, რაღაც მიზანშეწონილია თუ არა, მაშინ როდესაც ვიწყებთ სქესობრივ ცხოვრებას, გარკვეულ პერიოდში ერთხელ ვიზიტი და გეგმიური კვლევები უნდა ჩავიტაროთ? Გააჩნია, ზოგადად ძალიან კარგია, როცა სქესობრივი კონტაქტის დაწყებამდე პარტნიორებმა იციან რა პროფილი აქვთ, ასე ვთქვათ, ინფექციების აქვთ თუ არა აქვთ. Თუ ვთქვათ, ეს არის დაცული სქესობრივი კონტაქტი, იქ რა თქმა უნდა რისკები მინიმალურია, თუმცა არსებობს ისეთი ინფექციური დაავადებებიც, მაგალითად გენიტალური ჰერპესი და პაპილომავირუსი, რომელიც დაცული სქესობრივი კონტაქტის შემთხვევაში შეიძლება გადაედოს. Მაგრამ ძირითად შემთხვევაში, მაგალითად სიფილისი და სხვა, თუ არის დაცული სქესობრივი კონტაქტი, აქ გადადების რისკები არ არის და ასე რომ ესეთი გეგმიური კვლევები ნამდვილად არ არის საჭირო. წელიწადში ერთხელ, ხუთში ერთხელ, რა რა სიჩქერით არის საჭირო? არ არის. აქ გააჩნია
Da, asebe tu orsuloba igegmeba, iakat zalen mnishnolovania kholme, rom am jgupis infektsiebze moxtes gamokvela. Saptkhia orsulobistvis es davadebebi, romlebits akhla chuan saubrot, kho. Რა თქმა უნდა, ისევ სიფილისზე თუ დავიწყებთ, პირდაპირ მარკერია ხოლმე ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის არის თუ არა ქვეყანაში თანდაყოლილი სიფილისი. აი, ეს მინდოდა მეკითხა, ძალიან შეგვეშფოთა არასრულწლოვნების მოხვედრამ, აი ამ სტატისტიკაში, სადაც სიფილისია ზუსტად საუბარი. Რატომ აქვთ არასრულ 0-დან 14 წლამდე, 15-დან 19 წლამდე, ნუ კიდე სქესობრივი ცხოვრების ამბავია, მაგრამ 0-დან 14 წლამდე რა ხდება? Გარკვეული პროცენტი აქ მოდის თანდაყოლილ სიფილისზე, ამიტომ ორსულებს, ორსულები, ყველა ორსული იკვლევა სიფილისზე და საჭიროების შემთხვევაში უტარდებათ მკურნალობა. Და თუ ეს, ვთქვათ, გაიპარა ხოლმე და თანდაყოლილ სიფილისის მქონე ბავშვი ყავს, ეს ნიშნავს, რომ აი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ამას აფასებს, როგორც რაღაც ჯანდაცვის სისტემის მანკიერ მხარეს. Და სიფილისის, თანდაყოლილი სიფილისის ელიმინაციაც კი არის მოწოდებული, რომ ქვეყნებმა იზრუნონ. Ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ასე დროს რა ხდება, თუ ბავშვი დაიბადა თანდაყოლილი სიფილისთან, ეს ვითარდება და შემდეგ ანგრევს ორგანიზმს, თუ რა ხდება? Პირველ რიგში დროულად უნდა იქნეს დიაგნოსტიკა, სამწუხაროდ აი აქ არის ხოლმე პრობლემა, რომ როდესაც უკვე ბავშვის განვითარებას ჩამორჩენა აქვს და ზოგჯერ ასე დროს დიაგნოსტირდება, თუ დროულად დაისვა დიაგნოზი, მართვადია და პედიატრები ამას კარგად მართავენ. Ისე მაინც ეს დაავადება რაღაცნაირად მე-19 საუკუნის დაავადება დაღვიქვამდის სულ და უცებ აღმოჩნდა რომ დღესაც არის. Ის სხვა ქვეყნებში როგორია სტატისტიკა, თუ გაქვთ ინფორმაცია, ანუ ჩვენი ქვეყნისთვის ბევრია ვთქვათ ეს 20 შემთხვევა სიფილისის და სხვა ქვეყნებში როგორ არის? Დასავლეთ ევროპის ქვეყნებში და ამერიკის შეერთებულ შტატებში ბევრად ნაკლებია და უკვე ძალიან იშვიათია. Ბევრმა ქვეყანამ სხვადასხვა დროს სიფილისის ელიმინაციის პროგრამებიც გაატარა, როგორც ჩვენ მაგალითად ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამას ვაკეთებთ. Სიფილისთან ბრძოლა ეს ბევრი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტია და ესეთი ხელწამოსაკრავი თემა არ არის. Და ბევრმა ქვეყანამ ეს პრობლემა მეტნაკლებად მოაგვარა. Ჩვენ სამწუხაროდ ჯერჯერობით ძალიან ცუდი სტატისტიკები. Აი, როდესაც თქვენთან მაგალითად კლინიკაში მოდის მოზარდი და ჭირდება ასეთი სპეციფიკური კვლევები, ხო? ასე დროს უბრალოდ პროტოკოლით როგორ არის? მას აუცილებლად უნდა ახ ეს სრულწლოვანიც მე მინდა გაიგონ ჩვენმა მოზარდმა მაყურებლებმა როგორ უნდა მოიქცნენ თუ რაღაც უსიამოვნო სიმპტომები აწუხებთ ჭირდება აუცილებლად უფროსის გაყოლა რასაც გარკვეული დისკომფორტი და შიში შეიძლება ახლდეს თუ შეიძლება ისე მისვლაც შეძლებით შეიძლება კი რა თქმა უნდა თუ რაღაც სერიოზულ ჩარევაზე ელაპარაკი ყოველთვის ჯობია რომ შობელი საქმის კურსში იყოს მაგრამ აქ ცოტა რთული სიტუაცია და ამაზე კარგია რომ კითხვა და მისვით ძალიან ხშირად როდესაც პაციენტთან ეს მხოლოდ მოზარდებს არ ეხება ჩვენთან ზოგჯერ 40 და 45 წლის ადამიანსაც დედა მოყვება ან დედამთილი და ძალიან ხშირად ძალიან მოუხერხებელი სიტუაცია იქნება იმიტომ რომ ისეთი კითხვებია რომელიც აუცილებლად გჭირდება რომ შეაფასო სიტუაცია რომ აი აშკარად ვატყობ ხოლმე პაციენტს იშმუშნება და ხვდები რომ არაგულწფელია იმიტომ რომ ახლავს შობელი. ახლავს შობელი. ამიტომ რაღაც ამ დროს ამდენი ადამიანი ამ დროს არა ალბათ ეს ნებისმიერი კონსულტაციის დროს ჯობია ხოლმე რომ ადამიანს თავი მე ძალიან ხშირად ვცდილობ რომ რაღაცნაირი მეთოდებით ან სადღაც გავგზავნო ცოტა ხნით ეს თანხლები პირი რომ რეალობა გავიგო. აი მაგალითად ძალიან საინტერესოა ხოლმე როდესაც მიკითხავს სქესობრივად აქტიურია თუ არა პაციენტი, აუცილებლად დაასწრებს დედა და იტყვის რომ არა გათხოვილი არ არის. Და მე ვთქვათ სახეზე აწერია პაციენტს რომ სქესობრივი აქტივობა დაწყებულია და ამ დროს სულ სხვანაირია, ხო? ანუ მოლოდინი მოცემულობა სულ სხვაა, მოლოდინი რა უნდა მქონდეს, ექნება თუ არა სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია. ან თუ დაგვისვამს დიაგნოზი სქესობრივად გადამდები ინფექციის ზუსტად ვიცით რომ ამ გადაცემის გზა ერთადერთია, მაგრამ იმიტომ რომ იქ რაღაც სკანდალები არ შეიქმნას, ზოგჯერ ტყუილიც გვითქვამს რომ შეიძლება აუზიდან დაემართა, ზღვიდან დაემართა, იმიტომ რომ აი ესეთი გარჩევები იწყება. Მოკლედ აი ამის თქმა მინდოდა რომ ყოველთვის ჯობია რომ პაციენტი იყოს ექიმთან მარტო, იმიტომ რომ ძალიან იზღუდება პაციენტის და ექიმის თავისუფლება რომ გაარკვიოს რაღაც დედებს და მამებს, ალბათ უფრო დედებს რომ სრულწლოვანი პაციენტები ექიმთან მარტო გაუშვან. Ну, ალბათ ბავშვის კესაც გააჩნია, იმიტომ რომ შესაძლოა ბიჭ მამასთან მიმართვა უფრო
Chiar magram nu poți să încoși încă mart o jobia, încă simți că ești mai. Abis mi-aș fi încoși pacientii de aici. Auzi bari, iar îți alegem privatul ăla. Tavist. Arax pe ufleba, vino să ceaieri o simți dros. Bari, îmi zgâze da auzet kit hautra. Ez miti aris tu concret odra da va de pe bici aici leba. Rogor să mă pe cum e avic idot zguidan da. Aici da. Dar amai am istoria să asta probleme să trăim să mă da cuani da mă carmat. Zguidan da auzidan cei leba tu cât tu arar higienul pira pe bici auzi dat suli. Banaluri, scuadă, bacteriul, infecție, bisocovani, magram aras, ca să opriu exit, gadam de infecție, imitom romate, sahel, imitom cuietrom, am exit, gadadien. Zhoasra ce e heba? Zhoasra dacă au și rebitat, sunt amet imitia, vidre realoba, nu, are tramit cum scumă, zhoase gaci, ne ritie dacă au boli pacienti, dar zhoidan zhoge ce am o actură, ce s-o opriu exit, gadam de infecție, magram, spals n-am blodat, Dacă să ne uităm la picrop, mai intrăm în complexul imitgomai, să ne uităm la probleme, să acum au complexul, atunci ți-i strat avax, să ne dedep, să da, șoblep, să da, șulep, șoris, ragat, snares, informații, scaut, să ne lăbăm, meorism, hrivă, și strat, smut, mi-au sau obrobșim, scolep, și unda, ihos, car, coldoneze, sau lebe, întrebau, șeps, unda, condet, informație, tu ar mi-o, tu am informație, și s-o desați, scăpi, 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 Amelianova smide, da, ubrunde, s-a interesat terminul, mravlis metoli. Kidevaris holmest, beuradamians, conia, albates, șemtorum, ragața, amleps, unișnave, naris, grzelis, jeda, plius, modiehla, amizdam savida, ole, imizdam savida, kucizdam savida, se șemdeg. Ai amazem, da, ga omahulot, uradreba, adamian, rogurunda, gadamuc, mosis, romidi, sekim, tanho, endoba, amadamian, sta, rogurunda, gadamuc, usnam, duleč, ir debatuara, merez, kucizdam savida, ide ragața, bizdam savida, shuac amlebiskan. Am liat nuba israelitii tot ce poți să strâzi movi gândem tăm nu sâmbătă sunt ermeni arsese uș poli pragmazie da vii picior dama bine velik ne bude. Nu joc viața am liat nuba că. Diac es problemuri să cîțchiap pacienti arundai ostac au boli mitrom amot smustan nișnule ba es n-am două dar istorie magram sâmbătă xarot ase gamodis. Meores mchri sâmbătă xarot cartule naze tota naclebia informația da pacient Cam o disrove, ubne bitrun, da, i-a des inglisuri, unde și eu des, hodes, o site, da, am o des. E zara istorie, ce mi-a spus. Da, mi-a spus, zara istorie, hom. Ara istorie, da. Deci, se va mi-a spus, ai am ce vas pacientul ermi u cemrom, gada am o smos, e chimist, da, nici nu leba, am itam act și hiatit. Ai se gamo disrove, mașini, se chimist, hoa, e chimist, am da, gada am o smos, da, da, li-a ertul, e zara istorie, mă tot deba, absolut, urat. Da, zogadat, am asunda martaudes, tu ca sistemul, ce am dat, am istroc, argiarom, receptura. Ce mă uitam, magram, mai în sueric, idem pe ex, dar receptul tunda e oscat semati, magram tu e chimze ala para kida e chimi gamuțar zbeurți amal zedmeț, s-a dat receptul și am tot și moi care se stau stau pro adulat controlire badic neba, se ce am tot. Italian Didi Madluba, Calbat Ono Maia, s-a interesat ce vei bistuis, Maia Buțașvili, medicinist, medicinier, bata doctor, infecționist, e o medicinist, umare.